ჩაიბარეთ გამარჯვება. ასე მიმართა ოპოზიციამ საქართველოს მოსახლეობას, რომელმაც ქართული ოცნება აიძულა პუტინის გეგმაზე უარი ეთქვა. რუსული კანონპროექტის ჩაგდების შემდეგ ხელისუფლების ოპონენტებმა მართველ გუნდს ევროკავშირისა და საქართველოს დროშები პარლამენტის მთავარი ტრიბუნიდან გადმოუფინეს იმის სადემონსტრაციოდ, რომ ქვეყნის მომავალი ევროკავშირშია და ოლიგარქიული რეჟიმი ხალხის ნებას წინ ვერასოდეს აღუდგება. ბრძოლა მოგებულია, თუმცა ომი ჯერ კიდევ გრძელდება. რუსული კანონპროექტის ჩაგდების შემდეგ პარლამენტში განვითარებულ მოვლენებზე ნინო სამყურაშვილთან განვაგრძოთ პირდაპირ ეთერში საუბარს. ნინო, რას ამბობს ოპოზიცია, რამდენად დიდია საფრთხე, რომ ივანიშვილის კლანმა რაიმე ფორმით დააბრუნოს რეპრესიული რუსული კანონპროექტი პარლამენტში? დიახ, ამის საფრთხე არის ძალიან დიდი, ამიტომაც ოპოზიცია პირდაპირ მიმართავს საზოგადოებას, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად და ძალიან მხიზლად, რადგანაც ქართულმა ოცნებამ რადაპირებაც დადო საზოგადოების წინაშე არც ერთხელ არ შეუსრულებია და არავის არჯერა ქართული ოცნების დაპირებების. ეს იყო ის მთავარი გზავნილები, რომელიც ოპოზიციას ჰქონდა. დღეს ოპოზიცია საუბრობს იმაზეც, რომ აუცილებელი არის, რომ 12 პუნქტის შესრულებაზე დაიწყოს ახლა აქტიური ზეწოლა საზოგადოების მხრიდან ქართული ოცნების მიმართ, რადგანაც დრო ძალიან ცოტა არის დარჩენილი და თუ ეს პუნქტები არ შესრულდება, საქართველო ევროკავშირის სტატუსს ვერ მიიღებს. დღეს ოპოზიცია სხდომათა დარბაზში მივიდა საქართველოსა და ევროკავშირის დროშებით და როდესაც უკვე დასრულდა სხდომა, მათ სამახსოვრო ფოტო გადაიღეს მთავარ დარბაზში, გამოფინეს ეს დროშები და ქართულ ხალხს მიმართეს ჩაიბარეთ ეს გამარჯობა, რომელიც ნამდვილად თქვენ დაიმსახურეთ და თქვენ გეკუთვნით და როგორც გითხარით, მთავარი გზავნილია ამ სხდომის დასრულების შემდეგ იყო ის, რომ ახლა აუცილებელია ზეწოლა იყოს ქართულ ოცნებაზე და ყველაფერი გააკეთოს საზოგადოებამ იმისთვის, რომ მათ შეასრულონ ევროკავშირთან ნაკისრი ვალდებულებები. მინდა რომ ახალგაზრდებს და ყველა იმ ადამიანს საქართველოს საზოგადოებას უთხრა, რამდენად მნიშვნელოვანი იყო დღეს ეს გადაწყვეტილება. ეს იყო მათი გამარჯვება პირველ რიგში, მცირე შეიძლება, მაგრამ გამარჯვება და იმისი ნიშანი, რომ არასდროს საქართველო აღარ მობრუნდება რუსეთის ორბიტაზე. ეს არის მონოპოვარი, რომ ბიძინა ივანიშვილი არ არის ყოვლის შემძლე. ეს არის მონოპოვარი, რომ ჩვენ ხალხს ეკუთვნის ძალაუფლება. ეს პოლიტიკური არჩევანი დღეს პარლამენტმა, როგორც ამ ადამიანების ნების ამსრულებელმა, გააფორმა სამართლებრივად. შესაბამისად, ბიძინა ივანიშვილმაც და ნებისმიერმა ხელისუფლებამ დაინახოს, რომ საქართველოს მოქალაქეები წყვეტენ ამ ქვეყნის ბედს. კრიტიკულ მომენტში მათ იციან რა უნდა გააკეთონ. ხალხის ბრძოლამ და ახალგაზრდების ბრძოლამ გამოიღო მნიშვნელოვანი შედეგი. ჩვენ ნახეთ, როგორი შეშინებულია დღეს ხელისუფლება, რომელიც უმრავლესობის დეპუტატები შემოიპარა დილო ადრიან შენობაში, სასწრაფოდ ჩაატარეს სხდომა, გაიქცნენ ამ დარბაზიდან. აი ესე გაიქცევა ბიძინა ივანიშვილი და მისი საოკუპაციო რეჟიმი ქვეყნის ხელისუფლებიდანაც. თქვენ ნახეთ, როგორ გაიპარნენ ეს ადამიანები, რომლებაც სამი დღის წინ მოღალატეობრივი ქმედება ჩაიდინეს და რუსულ კანონს დაუჭირეს მხარი. დღეს თვითონვე გაიწვიეს ეს კანონი ყოველგვარი პროცედურის დარღვევით. ხალხთან რო არაფერი აღარ აქვს ალაპარაკო, გაიქცნენ და გაიპარნენ დარბაზიდან. ახალგაზრდებო, თქვენ ხართ გმირები, ეს თქვენ გააკეთეთ. ვიყოთ ფხიზლად და ყურადღებით, რომ ქართულმა ოცნებამ ვერ გაბედოს მომავალში ასევე ამ ტიპის ხრიკებით და რუსული კანონების პარლამენტში რეგისტრაციით რუსულ გზაზე ქვეყნის შებრუნება, ამის ცდილობები იქნება, არავინ არ შეცვლა და ქართულ ოცნებამ ახლა უცებ გაკვეთილს არ გაითავისებს. ეს ახალგაზრდები და ეს ადამიანები იცავდნენ, დაიცვეს და დაამსხვრიეს მითი რუსი ოლიგარქის ბიძინა ივანიშვილის დაუმარცხებლობის. სასწრაფოდ დაიწყოს ყველა პუნქტის შესრულება, გულისხმობ, ევროკავშირის სტატუსის მიღების გასაღებისთვის 12 პუნქტის შესრულებას და ეს მოხდეს ისევე სწრაფად, როგორც დღეს 25 წამში დაასრულეთ პარლამენტის სხდომა. პარალელურად იმის, რომ მიმდინარეობდა აქტიურად კერა და ძალიან მოკლეხნიანი სხდომა იყო დღეს პარლამენტის სხდომის და ძალიან მალე დაასრულა ქართულმა ოცნებამ ეს სხდომა, პარალელურად ამის მიმდინარეობდა პარლამენტის წინ საპროტესტო აქცია, ხალხი იყო შეკრებილი, იქ ახალგაზრდები, ასფერადი თაობა, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ისინი ელოდებოდნენ გადაწყვეტილებას ქართული ოცნების, რომ საბოლოოდ სამართლებრივად გაფორმებულიყო ის, რომ რუსული კანონპროექტი
გაწეული ყოფილიყო პარლამენტიდან ამ სხდომის დასრულების შემდეგ აქციის მონაწილეებთან გამოვიდა დეპუტატი ლელოდან ანა ნასრუშვილი მიმართა აქციის მონაწილეებს და ახლა ოპოზიციის მთავარი გზავნილი არის ის რომ აუცილებელია საქართველოს მასშტაბით ოპოზიცია გავიდეს საზოგადოებას შეხვდეს მოუყვეს იმაზე თუ რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ევროპა და რამდენად აუცილებელია ის რომ 12 პუნქტი იყოს შესრულებული ამიტომაც მნიშვნელოვანი არის რომ ყველა ოპოზიციონერმა ახლა შეძლოს გაერთიანება და საზოგადოებასთან საუბარი იმისათვის რომ საქართველოს მომავალი ევროპაშია არ უნდა გავჩერდეთ სანამ მარტო რუსული კანონი კი არა რუსული ხელისუფლება არ შეიძლება და არ გვეყოლება ქართული ევროპული ხელისუფლება სანამ არ ვიქნებით შინ ევროპაში ამ წუთიდან ერთობლივად გამჭვირვალეთ ხალხის წინაშე ანგარიშვალდებულად შევასრულოთ ის გეგმა და გავიაროთ ის გზა რომლითაც დაუბრუნდებით შინ ევროპაში და ამ პროცესში თქვენი სიფხიზლე რომ ამათიცოდნენ რომ კონცე კაცი გამოვა საქართველოს ევროპული არჩევანის დასაცავად შეიძლება ბევრი რამე შეგვეშალოს შეიძლება წავბორძიგდეთ წავიქცეთ მაგრამ რუსეთთან ბრძოლა არის ჩვენ დნს ჩვენ არასდროს არ შევეგუებით რუსიფიკაციას და არ შევეგუებით ამ ქვეყნის რუსულ დუბენიათ ქცევას უკმაყოფილო არიან რუსული პროპაგანდისტები სალოვიოვი ზახაროვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ბედნიერები არიან სრულიად ჩვენი ევროპელი პარტნიორები შემდეგი ეტაპი უნდა დავაანონსოთ და გავიაროთ რომელიც აუცილებლად უნდა დასრულდეს პირველ რიგში ევროკავშირის სტატუსის კანდიდატურის სტატუსის მიღებით და ნებისმიერ მცდელობა ამ სტატუსის მიღების საბოტაჟის იქნება შესაბამისად პასუხგაცემული რუსულ კანონპროექტზე ელვის სისტრაფით ვითარდებოდა მოვლენები ქვეყანაში 7 მარტს და 7-10 მარტის მოვლენები ასე შეიძლება ჩვენ დავარქვათ რადგანაც 7 მარტს იყო შეთანხმება და ნათქვამი პირობა ქართული ოსნების მხრიდან რომ კანონპროექტზე მშელობა არ გამართებოდა მაგრამ მოულოდნელად უმრავლესობის თავმჯდომარე მამუკა მდინარაძემ სხდომაზე დააყენა საკითხი რომ მსჯელობა უნდა დაწყებულიყო კანონპროექტზე აი ასე ფორცირებულად მოულოდნელად 7 მარტს მიიღეს ამ დროს ძალიან დიდი პროტესტის მიიღეს ქართულ მოუცნებამ რუსთაველის გამზირზე პარლამენტის შენობის წინ ამის შემდეგ იყო უკვე 8 მარტი და უფრო დიდი პროტესტი საზოგადოების ახალგაზრდების სტუდენტების და ყველა მათგანი ითხოვდა რომ საქართველოს ადგილი არის ევროპაში და არა რუსულ კანონს და დროულად გაწეული ყოფილიყო ეს კანონპროექტი და უკვე 9 მარტს გუშინ ქართულ მოუცნებამ დილიდან გავრცელა განცხადება და თქვეს რომ ისინი უპირობეთ გაიწოდნენ ამ კანონპროექტს პარლამენტიდან შემდეგ მათი მხრიდან იყო ნათქვამი რომ 21 მარტს გამართებოდა სხდომა და მაშინ ჩააგდებდნენ მეორე მოსმენით ამ კანონპროექტს და საერთოდ მის განხილვა აღარ გაგრძელდებოდა მაგრამ მოულოდნელად ასევე გუშინ დღის ბოლოს შეიცვალა გადაწყვეტილება და უკვე დღეს მათ დანიშნეს პარლამენტის პლენარული სხდომა ერთი საკითხი დააყენეს და სულ რაღაც 4 წუთში ალბათ პარლამენტის ირარიზმის ისტორიაში ყველაზე მოკლე ხნიანი სხდომა იყო და ეს ამ სხდომაზე რუსული კანონპროექტი მათ ჩააგდეს რაც იმას ნიშნავს, რომ მასზე მსჯელობა აღარ გაგრძელდება.